სალმე მით მეგობრებო, თქვენ უყურებთ თავს ამანათები და პრიზები და ვაგრძელებთ ამანათების გახსნისა და განხილვის სერიას. ამ სერიაში გვექნება სამი ამანათი. სათავოდან უკვე გეცოდინებოთ მთავარი, რომელიც არის, მაგრამ დავიწყოთ ჯერ აი პატარა პაკეტებით. ახლა შეგახსენებთ, რომ ამ არხზე გათამაშდება პრიზები ყველა ვიდეოზე 100 გამომწერის შეგროვების შემდეგ, ხოლო მე 100 გამომწერი მიიღებს ცალკე პრიზ ყოველგვარი კონკურსის გარეშე. ახლა კი ვნახოთ ეს შიფტავსი ამ პაკეტის, ეს არის ISP. რომელშიც გადახდილია დაახლოებით 4 ნახევარი. რა თქმა უნდა, ყველანაირად ნახავთ ვიდეოში, ლინკები იქნება ვიდეოს ქვეშ და შეგიძლიათ გადახდეთ და შეიძინოთ, თუ დაგაინტერესებთ. მე ფასიანი კეპია, უბრალოდ აი კანახარია. ხოდე, ხეში კარგია. და ხარისხი თავის ფასთან შედარებით ნორმალური ხარისხია ასევე. ეს არის ისია ექსპრესის რაიზერი 30-დან. ისეა 1-დან 15-მდე გადამყვანი და ასევე დამოგრძელებელი 60 სანტიმეტრიანი კაბელით. ძალიან გულმოდგინედ არის შეფული. ძალიან უნდა აიქნება ესეთი შეფული. აი როგორც იქნა თვითონ რაიზერამდე. აი სატოდან 6 პინზე გადამყვანი, მაგრამ როგორც ხედავთ რაიზერის 6 პინიანს 5 კონტაქტი აქვს, როგორც დაინახეთ მარტო 6 არ აქვს. განსხვავებით ვიდეო ბარათების ISP კაბელებისგან, რომელსაც 6-ივე პინში 6 კონტაქტი აქვს. აი აქ წესით როცა გამოვიწერე მე-6-ე თაობა, მაგრამ როგორც ხედავთ ეს არის მე-9-ე თაობა, აქ უნდა წერებოდა 006-ზე. არ ვიცი ეს რატომ ხდება ესე, ყველა ამ მეცხრე თაობას მიიღებ თუ არა ამ განყიდვისგან გამოწერის შემთხვევაში, მაგრამ თვითონ საიტზე წერა მე-6-ე თაობა, 06-ზე. აი ეს უკანა მხარე დაყვანებული, ძალიან თანამშრომელია ჩინელებისთვის. ასე ისე დამახასიათებელია თანამშრომელი ხშირად არის ხოლმე. ძალიან კუსტარული ნამუშევარი. ასე რომ ფიქრობ, სამრევ პასი სამეურონდე ვიდა ალბათ ეხლა რა იგებება შეიძლება ხომ პასები, მაგრამ ლინკები როგორც ვთქვით იქნება ვიდეოს ქვეშ და შეგიძლიათ ნახოთ, გადახვიდეთ და ნახოთ და გამოიწეროთ თუ დაგაინტერესებს. აა ეს არის ჩვენი ვიდეოს მთავარი გმირი. ეს არის სელფი დრონი, ყველაზე იაფასიანი სელფი დრონი, რომელსაც აქვს 5 მეგაპიქსელი კამერა და
40 megapikseli Wi-Fi FPV kamera. A koje tavo ono sve smatali ja ta se tamo pelan de je šo sari stura same ti da on peri ja vam video s kahvane bi stroš samak smagram mi ja ta se da on peri mi je rep pristaje selfie drone. Son evi de Ormuz'da oraya dahil bir bu transport ile bir yana da yüzde otuz kamerti de ağasında transport ile bir yana Ormuz'da oraya uzayacak da ağır maktuz asıl şey bir amiş andron işinin git nakot videos köşte kadar hüdet Uferya Ati Otkmutsi videos formatı magram телефон зе ровнахес 783-ից մերը գդալի է տրենիս վիդեոսած դա ყველაფერს უკვე ֆոտատուրილებით դրոնից տեսք դա կիդե უფრო ուստատ գետքից მაგრამ ջերմի տաքսի 84 վեր դավինախի телефонის ეკრანზე ეს ვიდეოს ვიღებდი. მოხდა ესეთი ცები, რომელიც ძალიან ელასტიურია და ადვილად თავდება, როგორც შეგვიძლია. აღსტოცი უნდა. ასევე ეს ტექნიკი а ეს კაბელი ასეთენ უიცე ეს სამწოვეთი უნდა ეს ფედის ტაბლიდან მოტორის გამოკეთდებოდა იცავს ხოლმე ეს უცალი კი ფეხები რომელიც ხდებოდა მიდან ეს არის თვითონ დრონი დაკეცი კომალობაში არის ძალიან პატარა შეიძლება მეცნე პატარა ოდნი შადოს კიდეში შეიძლება ჩაიდოს მოყვება ეს პატარა თავზე ფაქტურა თავის კალბაკები რომელიც ფრთების ზემოდან იქმნება ინსტრუქცია რომელიც არის რამდენიმე ენაზე ეს კი თვითონ დრონის აპლიკაციის გადმოსაწერი QR კოდი და ეს Wi-Fi-ის სახით დაუკავშირ ჩართავს Wi-Fi-ის მიხედვით და ისწერება ასევე ამ დრონის უპირატესობა იმაში რომ აქვს 1800 მილიამპერი ელემენტი, აკუმულატორი ელემენტი, რომელიც აიღებს. კამერას ხედავთ, შიგარ არის ჩამონტაჟებული. კამერა დაბლიდან უკენდება და სრული შემთხვევაში შეგიძლიათ შეცვალოთ სხვა კამერას და აი ეს არის ელემენტი. ვიდეოში არ გამოჩნდა, მაგრამ ამოვიღე მე და ვნახე 1800 მილიამპერი. როგორც განცხადებაში იწერება ამ ვიდეოში. ძალიან მსუბუქია და
ძალიან ძნელად გასაგებია, ხაი კამერა რეგულირდება მაღლა და დაბლა. ოღონდ ხელით უნდა დაარეგულიროთ აფენამდე. მექანიკურად რეგულირდება მარტო. ვიდეოში რაღაც ვერ გაუდი, თავიდან ვერ დავაკავშირე, უნდა აი სამი ელემენტი მიდის საშუალო ზონის პაჩკოვის ვერდახია პულტში და რომ დავაკავშირო დრონთან, აი ტაბლა და განზე უნდა ჩამოწიო ორივე, აი ტოისტიკი ტოისტი აბირაფია და ცინცინი როგორ ჩერდება, ესე იგი დავაკავშირო. აი ხო სისტემას ესწრა დავკავშირდეს, მაგრამ რა ეხლა დავკავშირდეს, მაგრამ მე ჩავწერე ყველა ვიდეო შემდეგ. ეხლა გიგიქენა თვითონ ტრენის ფოტოგრაფია და ვიდეო ჩაწერის ხარის. ეს არის დროინ გადაღებული ვიდეო თვითონ ოთახში. რამდენიმე წარუმატებელი აფრენის დროს ძალიან ბევრი დამივარდა ყველა კედლის მიიჯახა, მაგრამ ჯერჯერობით მთელია, როგორც ნახეთ ფრთები აქვს ძალიან დრეკადი და თვითონაც ძალიან მსუბუქია და ეს პატარა-პატარა შეჯახებებზე და რამე ადვილად თავზიანდება. ვიდეო თვითონ როგორც ოთახში გადაღებული ვიდეო არანაირი ზედმეტი გარანტია, უბრალოდ თვითონ თავის ძალებითაც მოახერხა ისე გადაიღო. იმის გამო რომ ვერ მართავ თვითონ კოპიას.